გადმოგვიწევთ ხოლმე. არის ესე იგი ასაკთა მაქსიმალური სხვაობა, ანუ ჭერი 50 წლის განსაზღვრული სხვაობა მშვილებელსა და შვილად ასაკონ ბავშვ შორის. აქ კითხვა ერთხელ მე ჟურნალისტმა დამისვა, ხომ არ არის ეს დისკრიმინაცია იმ პირთა მიმართ, ვინც ვთქვათ არის მსურველი აიყვანოს ბავშვი, მაგრამ მე ასევე კითხვით უპასუხე, ალბათ ხომ არ არის უფრო დიდი დისკრიმინაცია ბავშვისათვის, როცა შეიძლება ვთქვათ 3 წლის ბავშვი აიყვანოს ასაკოვანმა მშვილებელმა და ვთქვათ 2-3 წელიწადში, ანუ 5-6 წლის ასაკში ბავშვი გახდეს ასაკოვანი მშობლების მომვლელი. რა თქმა უნდა, ეს უფრო დიდი დისკრიმინაციაა. სახელმწიფოს მიდგომა არის ის, რომ ბავშვი, რომელსაც არ აქვს საშუალება, რომ იზრდებოდეს ბიოლოგიურ ოჯახში, ასეთი ბავშვი უნდა იზრდებოდეს ოჯახურ გარემოში, მაგრამ ეს გარემო უნდა იყოს მისთვის უსაფრთხო, შესაბამისი. ასეთი პრაქტიკა არსებობს და სწორედ ეს წინადადება სხვათა შორის შემოთავაზება არის ასევე ერთ-ერთი საკუთ რეიტინგული საერთაშორისო ორგანიზაციისაგან, UNICEF-ისაგან, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება და მისგანაც არის წამოსული ასეთი რეკომენდაცია, რომ იყოს განსაზღვრული ასაკობრივი სწორი.